გვინდა რომ ეს პეტიცია გადავცეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს და ვითხოვთ რას? ოთხი ძირითადი მოთხოვნაა, რასაც ჩვენ ახლა თავაზობთ შინაგან საქმეთა სამინისტროს. პირველი, რომ დაუყოვნებლივ და საჯარო შინაგან საქმეთა მინისტრის შეხვდეს გამომდინარე იქიდან, რომ ეს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის მიერ ორგანიზებული აქცია, ქარტიის საბჭოს მიერ ზმუნებით აღჭურვილ წარმომადგენლებს. მეორე, რომ დაუყოვნებლივ მოიხსნას გრიფის საიდუმლო ამ საქმეზე. მესამე, რომ დაუყოვნებლივ მოიხსნას საქმეზე დაკავებულ ადვოკატებს დუმილის ვალდებულება, რომ მათ დროულად და ამომწურავად მიაწოდონ ინფორმაცია ჩვენს მოქალაქეებს და ამავე დროს საქმის მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე, ჩვენ მოვითხოვთ შინაგან საქმეთა სამინისტროსგან, რომ ამ საქმის მასალების გაცნობის საშუალება მიეცეს წარმომადგენლობით საზოგადოებრივ კომისიას. ჩვენ რა თქმა უნდა ახლა ამ ეტაპზე გამოვთქვამთ იმედს, რომ ამ მოთხოვნების დაკმაყოფილებით შინაგან საქმეთა სამინისტრო დაადასტურებს, რომ იგი ემხრობა ფოტოგრაფთა საქმის სამართლიან და მიუკერძოებელ გამოძიებას, წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ აქციების კიდევ სხვა ფორმებს მივმართავთ.